ვიდეო განკუთვნილია გადასახადის გადამხდელთათვის. გარდა უმოქმედო გადასახადის გადამხდელი სტატუსის მქონე პირისა და იმ ფიზიკური პირისა, რომელიც არ არის მეწარმე ფიზიკური პირი. 2020 წლის 15 თებერვლიდან გადასახადის გადამხდელის საინფორმაციო ბარათის შევსება სავალდებულოა. კერძოდ, გადასახადის გადამხდელის საინფორმაციო ბარათის შევსება სავალდებულოა თუ პირი ახორციელებს ან მიმდინარე საანგარიშო პერიოდში გეგმავს განახორციელოს ისეთი ტიპის საქმიანობა, რაც საქართველოს საგადასახადო კოდექსის მიზნებისთვის განიხილება როგორც ხარჯის გაწევა ან და შემოსავლის მიღება. ასევე მიმდინარე ან მომავალ საანგარიშო პერიოდებში შესაძლოა წარმოეშვას საგადასახადო დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება. გადასახადის გადამხდელის საინფორმაციო ბარათის შევსების მიზნით საჭიროა შეხვიდეთ თქვენს ელექტრონულ პორტალზე. ბარათზე გადასვლა შეგიძლიათ როგორც მთავარი მენიუს ხილაკის, ისე აპლიკაციის გამოყენებით. მაგალითისთვის შევიდეთ ბარათზე მთავარი მენიუდან. მოცემული გვერდის მეშვეობით შეძლებთ ინფორმაციის შეტანას თქვენს საინფორმაციო ბარათზე. ამასთან ყურადღება მიაქციეთ თითოეულ ველთან არსებულ გაფრთხილებებსა და განმარტებებს. მაგალითად, გადამხდელი სტატუსის ველთან მოცემულია გაფრთხილება. სტატუსის არასწორად განსაზღვრა იწვევს საგადასახადო კანონმდებლობით განსაზღვრულ პასუხისმგებლობას. ამიტომაც, ბარათის სწორად შესავსებად, გთხოვთ ველის რედაქტირებამდე აუცილებლად გაეცნოთ ამ ველთან დაკავშირებულ განმარტებებს. ძირითადი ინფორმაციის ნაწილში გრაფები, გადასახადის გადამხდელის დასახელება, სახელი, გვარი და საიდენტიფიკაციო ნომერი ივსება ავტომატურად, მარეგისტრირებელ ორგანოში არსებული მონაცემების მიხედვით. გრაფაში სასაქონლო ნიშანის საფირმო დასახელება, მიუთითეთ გადამხდელის საფირმო დასახელება შესაბამისი საქმიანობების მიხედვით. გრაფაში საბანკო ანგარიში, არსებობის შემთხვევაში მიუთითეთ გადამხდელის საბანკო ანგარიშწორების ერთი მოქმედი ანგარიში. განვიხილოთ მართვის ადგილის ნაწილი. გრაფაში მართვის ადგილი. შესაბამისი ჩანართის გამოყენებით მიუთითეთ ობიექტი, საიდანაც თქვენ ან თქვენი უფლებამოსილი წარმომადგენელი ახორციელებთ საქმიანობის მართვას. აღნიშნული მისამართი მონიშნეთ ასევე იქვე გამოტანილ რუკაზე. განვიხილოთ საქმიანობის სახეების ნაწილი. გრაფაში ძირითადი საქმიანობა. შესაბამისი ჩანართის გამოყენებით მიუთითეთ თქვენ მიერ განხორციელებული ძირითადი საქმიანობა. ამასთან გაითვალისწინეთ, რომ ამ გრაფაში უნდა დააფიქსიროთ ერთი ძირითადი საქმიანობა, ხოლო არსებობის შემთხვევაში თქვენ მიერ განხორციელებული დანარჩენი საქმიანობები მიუთითეთ გრაფაში დამატებითი საქმიანობები. განვიხილოთ დეკლარაციების ჭრილში ინფორმაციის წარმოდგენის ნაწილი. პირველ რიგში ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ ამ ნაწილშიც ინფორმაციის არასწორად მითითება იწვევს საგადასახადო კანონმდებლობით განსაზღვრულ პასუხისმგებლობას. ამიტომ, სანამ მონიშნას გააკეთებთ შესაბამისი წარმოსადგენი დეკლარაციის თაობაზე, ყურადღებით გაეცანით გრაფასთან დაკავშირებულ განმარტებებს. განვიხილოთ ობიექტების ჩამონათვალის ნაწილი. თუ არ გაგაჩნიათ ობიექტები, ვალდებული ხართ მონიშნოთ გრაფა, არ ფლობ ობიექტებს, ხოლო ობიექტის არსებობის შემთხვევაში უნდა შეავსოთ მოცემული ჩანართის გრაფები და დააწვეთ ღილაკს დამატება. მას შემდეგ, რაც ყველაფერს სწორად შეავსებთ, დააწექით ღილაკს შენახვა. ამასთან გაითვალისწინეთ, რომ საინფორმაციო ბარათში შეტანილი მონაცემების ცვლილების შემთხვევაში დაუყოვნებლივ უზრუნველყოთ საინფორმაციო ბარათის რედაქტირება. შეგახსენებთ, რომ გადასახადის გადამხდელის საინფორმაციო ბარათის შევსება სავალდებულოა 2020 წლის 15 თებერვლიდან. შემოსავლების სამსახური გისურვებთ წარმატებას.